ასამე წერო რომ არაკომერციული იურიდიული კალაქტის მუნიციპალიტეტის ტურიზმის ცენტრი შეუწყვილდა უსასრულო ზეპუქტის უფლება. მეორე, მიეცეს თანხმობა კალაქტის მუნიციპალიტეტის მერს, კალაქტის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებულ კალაქტის 9 აპრილის ხელოვანი ნომერ 9-ში მდებარე ერო ხალხოზე მდებარე 115.5 კვადრატულმეტრ ასრულებული ფაქტი უსასრულო ზეპუქტის მომი დაუქციონის გარეშე სარგებლობაში გადასცეს არასამწარმო არაკომერციული იურიდიული კლუბის კალაქტის მუნიციპალიტეტის სერვისების ცენტრს. განგარგულება ძალაში 2018 წლის 31 იანვარს. ეკოვას ქუჩაზე რო პოლიციის შენობა იყო, ეწოდებოდა ყოფილი პოლიციის ვის საკუთრება. ეკონომიკის სამინისტროს საკუთრება, მოსარგებლე არის შუსი. აღძლებენ ცოცხალი და აა არ გვაძლევენ. ისე გაიქნებოდა. აი მაგი კარგი იქნებოდა. რაცის პოლიცია სარგებლობს ორჯერ მიწერეთ. ეკონომიკის სამინისტროს მიწერეთ, არაერთხელ მიწერეთ. არა, დანები თავი ეხა პოჩი ესე დელეგაციები მიდის, ტიცი, ყველი პერიოდის წყალობით რო შესოსუსთან თქვენ არ გეჩობთი ჭიდაობას, იმიტომ რომ მე რაღაცა პრობლემები აღშეგებთო. ჯობია. ყველა ჯერზე შინაგან საქმეთა სამინისტროს თქვა უარი გადმოცემა. ჩვენ მოვ ხალხობა ზურები ჭიდაობს და რა ბოლო. მოტივი არის. ეს საჭიროება სამსახურებრივი საქმიანობისათვის ეს არის. თქვენო რაიქო, რა შეგაფერე რაიქო? რა უკვე ასე. ყოველ ინჯინერო თორე მე ვერ გაჭიდა ეს. ჩვენი კომისიის თავმჯდომარე იყო ეს ადამიანი ჩვენი ხელისუფლების დროს ოპოზიციაში იყო. ჩვენ თვითონ საუბრობთ. არ შეგეშავთ რა. ჩვენ თვითონ და აგენა აპარატი და თქვა საგრაბულოებში. და იჭდა კიდე. ჩვენ ადარებ ჩვენ ხელისუფლებას არ შეადგენს ბადამთა. აგენა თულს აგენა ეს ხალხი აგენა. 1100-ს მოსულებულებიან დაიმეგებს მომო. მაგარი კომპლიმენტი. ეს რა უზარმაზარი კომპლიმენტია. ძალიან მიყვარს ეს ხალხი. ძალიან კომპლიმენტები გქონდა. კითხეთ მიდაპროტესტებდა. კიდე ხელისუფლების დროს საქმეში ვიდა რას და როგორ აპროტესტებდა. მე დაგიბასტა. მამა დაახوار. დახასება ზემოზე დღეს საქმეულოცები ძანდები. ეგა მე დამიყვარსა თუ რა მაგი ხალხი გადაწყვეტს კაცო და აგიბასტა. შესაძლებელი არა და გადაწყვეტს მე ვამბობ რაც იმო წინა საგრებულოს წინა ხელისუფლების დროს საგრებულოში და ვინ რას აპროტესტებდა? ვინ რას ამბობდა? და ვინ რა ხმამაღლა თუ ხმადაღლა ლაპარაკობდა? ეგრე რა და სხვადასხვა გოჩაკურთხებიაც იყო იმ საგრებულოს წევრი და ხმა არა ამბობებული იმ წლების განმავლობაში არათავზე. ამიტომ